აი ჩემო ძვირფასებო, ხო, ეს ალბათ საშინელი ხარისხია, მაგრამ არავითარ ავიტანთ. ეხლა მივდივარ ტელეფონის საღილად, იმიტომ რომ ჩემმა თეთრმა ტელეფონმა წერილი წაიღო, ვიდეოს ვაფშე აღარ იღებს. დღეს 23 წუთიანი ვიდეო ჩავიწერე, არა, 28 წუთიანი იყო, მაგრამ კაი 23 წუთს ინახავ და მითხრა, მაგრამ ის 23 წუთით არ შეინახა და საერთოდ არაფერი არ შეინახა. ამიტომ მივდივარ ეხლა იმისთვის, რომ ვიყიდო ახალი ტელეფონი. Samsung-ის ყიდვას ვაპირებ და თქვენც ჩაგაყენებთ საქმის კურსში, გაჩვენებთ რაღაც რაღაცებს, <laughs> ფრაგმენტებს, ასე ვთქვათ, ანუ მოკლედ ფრაგმენტებს გაჩვენებთ, ჩვენთან ერთად წამოხვალთ და ვიცი, ნახოთ რა იქნება, როგორ იქნება. ეხლა მივდივართ და ნახოთ. ორი დღეა გაიხსნა ის პოინტი და იმდენი მანქანებია, იმდენი ხალხია, ვშიშობ, რომ ძალიან დიდ რიგში არ მოგვიწიოს დგომა და ვიმედოვნებ, რომ ამ გაჭირვებაში ზუმერის წინ ძალიან ბევრი ადამიანი არ დაგვხვდება. იმიტომ რომ ერტუნა მყავს დატოვებული, როგორც იცით და ძალიან არ მინდა, რომ დიდხანს მომიწიოს ესე ლოდინი. ნახოთ აბა, თუმცა იმდენი მანქანა გამოდიოდა გასასვლელში ეხლა, რომ სიმართლე გითხრათ, ცოტა შემეშინდა. ერთ წელიწადში, ესე იგი, ის ტელეფონი როგორ გაქუჭდა. არა და არაფერი არ მოასწავებდა, რომ ესე გაფუჭდებოდა. ნუ გაფუჭდებოდა რა, ტელეფონი ჩვეულებრივად მუშაობს და ჩვეულებრივი ადამიანისთვის ალბათ მშვენიერი ტელეფონია, მაგრამ როცა ბლოგერი ხარ და არ იცი ეხლა დღეს ჩაიწერს თუ არა შენი ტელეფონი იმ ვიდეოს, რომელსაც იღებ, ხო? აი ეს უკვე არის პრობლემა. <laughs> ნამდვილად მით უმეტეს ტელეფონით ვიღებ და მაგაზე ვარ, ასე ვთქვათ, დამოკიდებული. აქ რაღაც ნერგები აქვთ, მაგრამ მე მგონი სულ გაფუჭდა ამ პერიოდში, როცა დაკეტილობა იყო აქ. დომინოს გაიხსნა, ამოძრავდა ქალაქი. იმდენი მანქანები იყო ვარკეთილთან, რომ რა ვიცი. ნელ-ნელა ამოძრავდება ეხლა ყველაფერი. ჩამკვდარუნებული იყო. და ალბათ ვირუსიც მოძლიერდება. მაგრამ თან რო თბება ეხლა სითბო ხელს უშლის, როგორც ვიცი და მოკლედ ვნახოთ. ესე იგი მოვედით ის პოინტში, ჩავდექით რიგში, ველოდეთ და აღმოჩნდა, რომ მე რა ფერიც მინდა, ის ფერი აქ არ არის. ანუ ნაცრისფერი იყო, არ მომეწონა, შავიც არ მომწონს, შავი ტელეფონი საერთოდ არ მახსოვს როდის მქონდა, იმიტომ რომ არ მომწონს. მინდა ცისფერი. ცისფერი აქ არ არის. არის პეკინზეო და ეხლა მივდივართ პეკინზე. არ ვიცი, იმედი არის, რომ იმედი მაქვს, რომ მიუსწრებთ, სანამ დაიკეტება, იმიტომ რომ ნახეთ რა ამბავია, რამდენი მანქანებია პროსტა და ქალაქი არის გადატვირთული. იმედია პეკინზე მივასწრებთ. ნახოთ. გამარჯობა. ეს გამოგვყვა, რომ ვაჭამოთ. ხო და აღმოჩნდა, რომ სხვა ყიდულობდა საჭმელს. აი. იღბლიანი ცუგოა ეს. რა საყვარელი. რა საყვარელი. რატო არ აჭამ? შეიძლება ვერ ხვდება რა არის. მიდი ჭამე. აი, ხორცია, ნახე. აი, ნახე. არ აჭამს, გადი. შეიძლება ჭრიჭინა, ნატანი ხო არ არის? სამი წალი აქ დარჩას. აი, მოვარ ვიღაცა ფერი. შეიძლება მოფერება. შეიძლება მოფერება უნდოდა, ხო? ბიჭო, არ გეფერებია? არავინ მოგეფერა შენ. აი მე რა კარგი ხარ, რა კარგი ხარ, ნახე. ჭამე, მიდი, ჭამე. ვაიმე, ალერსი უნდა. სახლი უნდა.. ნახე, პროსტა როგორ მოყვება. როგორი ნადიბეჭი თქვენ? რატო არ შეჭამა? გული მეტკინა. ვიყიდეთ ტელეფონი ძვირფასებო, სახლში მივდივარ, აი. გაჩვენებთ ეხლა. აა 51 ვიყიდე. იმ ფერი რა ფერის ახატია. არ ვიცი, ყველას ის ფერი აქვს, რა ფერით შენ იყიდე თუ ყველას ის ფერი ახატია. დაწერეთ კომენტარებში, ვისაც გაქვთ A51. ფანტასტიურად იღებს ვიდეოს ხალხნო. აი, ფანტასტიურად იღებს და თან კიდე ისა. ანუ ატრიალებს კამერას, როგორც მეც მინდოდა და მოკლედ რა ვიცი, რაღაც ძალიან კმაყოფილი ვარ, სახლში რომ მიმავალ კიდე ამოვიღებ და ვნახოთ. გაჩვენებთ და მოკლედ ახლა ეს ვიდეო მოითმინეთ ეს ხარისხი და შემდეგ ვიდეოებში უკვე ფანტასტიკური ხარისხი გვექნება. აუ როგორ მიხარია, ვერ წარმოიდგენთ როგორ მიხარია. უკვე იმდენი ხანია ხელში მიჭირავს მომაქვს, რომ უკვე ის პირველი ემოცია აღარც ჩანს ალბათ, მაგრამ რეალურად ძალიან მიხარია, ძალიან, ძალიან და ნახოთ როგორ გაძლევს, როგორ იმუშავებს, ჩასადები არ ვიყიდე. არ მოყვება ომი დღეს, რა ვიცი, გამიკვირდა თან, თუმცა ნაუშნიკი ყურს სასმელი მოყვება. მაგრამ ის არ მოყვება ჩასადები. 16 ლარი ღირდა, ანუ ფულის გამო კი არ ვიყიდე, იმიტომ ვიყიდე, რომ რო ჩავსვი, მთელი თავის სილამაზე დაკარგა. მე კიდე არ მინდა რომ თავის სილამაზე დაკარგოს და ის ტელეფონი ისე გარდაიცვალა, რომ ესე იგი არ მედო არაფერში და ისე ულამაზესად გამოიყურება, გაჩვენებთ. ხო და მთავარია გაძლო ტელეფონმა და მე მაგის მომხრე ვარ, ჩემი არც ერთი ტელეფონი არაფერში არ ზის. მაგის მომხრე ვარ, რომ დავტკბე მთელი მისი სილამაზე და არა იმისი, რომ მედოს რაღაცაში. არა, ვისაც უნდა რომ ასე ქონდეს კი ბატონო, მაგრამ მე არ ვფიქრობ მასე, მოკლედ მაგის თქმა მინდა. ესე იგი, ხალხო, დამეხანხლა ფეხები. რას ნიშნავს დამეხანხლაო? რას ნიშნავს და დამეწვას ნიშნავს. აი რა მიგვაქვს კიდე სახლში. ქადა. ეს ხაჭაპურები, ეს ლობიანებია, ეს ხაჭაპურებია. აი ასე. რაც მე მინდოდა არაფერი არ იყო. მაგრამ უკვე გვიანია და ეხა ამ დროს თითს რასაც დაადებ, ის აღარ არის. ესენიც ეხლა გამოვიდა და არ უნდოდათ ამდენი რომ ვიყიდეთ, იმიტომ რომ ეტყობა კიდე მოუწევთ გამოცხობას, სანამ დაამთავრებენ და წუწუნებდნენ. ხო. გასაყვარლები არიან. ბავშვები იყვნენ და რო გავატარეთ, ხელი დაგვიქნიეს მადლობის ნიშნად. პატარა ბავშვები იყვნენ, ერთი ძის ქნა, სამი-ოთხი წლის. რა საშინლად იღებს ეს ეხლა ვხედავ. დედა, დამეწვა ფეხები, დამეწვა. მოვედი სახლში, ჩემო ძვირფასებო, აი, ჩემი ახალი ტელეფონი. ამოვიღოთ ეხლა. აი ასე, ჩართულია, არ გამოვართვევინე. ეს ვერ გადმოსცემს მის სილამაზეს, ულამაზესია. ამას ვაძრობთ, რა თქმა უნდა. წინა კვირია რამე? წინ არაფერი არ აკვრია. აი ასე. აი აქ აკვრია. დამცავი პარკი, რომელიც ჯერ იყოს არ მოვაძრობ. აი ასე, ასეთია. იღებს ფანტასტიურ ვიდეოს, ფოტოს, ულამაზესია, რა ვიცი. უდახვეწილესია, უდახვეწილუსესი. აი ასე, ხარ ჩამომივარდე აქედან. და რა მოყვება? მოყვება სატენი. ბატარეა არა აქვს ისეთი მაგარი, როგორც იმ ტელეფონს მქონდა სამწუხაროდ. სატენი მოყვება თავისი. აა, მიყვარს ახალი იმის სუნი. უი რა, მოკლეშნური აქვს ნახეთ. აი. всё. Samsung გაწერია, სულ გვერეოდა ხოლმე და ეხლა აღარ აგვერევა. არაფერი არ ჩანს, ამის ის ისეთი ბანძია. ხო, და ასევე მოყვება თავისი ყურსასმენი, უკვე იმდენი ხანია ჩინურ ტელეფონებს ყიდულობ, რომ გამიკვირდა კიდევაც რომ ვნახე, რომ ტელეფონს მოყვება თავისი რადნოი ყურსასმენი. და ეს ყურსასმენი უფრო გრძელია ვიდრე ისა USB კაბელი. აა, ნუ ბანძი ყურსასმენია ძალიან. მაგრამ ალბათ გამძლე იქნება და ეს რა პონტია ნახეთ. ერთი რამ სიგრძეა და ერთი, ეს რო ახლოს იყოს. აი ეს რო ახლოს იყოს მიკროფონი. და ნახეთ რა უცნაური ის აქვს. აი ასე. მოკლედ რაღაც ასეთი. სილიკონის ჩასადები არ მოყვება მეგობრებო. ეს წესით აქ არის ხოლმე, აქ დევს ხოლმე, მაგრამ არაფერიც, აი აქ არის უბრალოდ ეს ამოსაღები. აი აქ დევს ხოლმე სილიკონის ჩასადები. რავი, არ მოყვებაო და შევამოწმოთ, აბა იქნებ არის რამე. არა. ნეტო. აქ არის პასპორტი და ეგეთი რაღაცეები, მოკლე აღწერა და ასე შემდეგ. არ ვიყიდე, იმიტომ რომ არ მომწონს რომ ჩასვეს და ისე დაამახინჯა, რომ მეთქი ჩქარა ამოიღებ, ხო? всё, ეხლა უნდა ჩავწერო პროგრამები აქვს, მთელი ამბები და ახალი ტელეფონი ჩემს გემოზე მოვაწყო. მერე მეორეც უნდა ვიყიდო, მეორე ტელეფონი, მე ხო ორი ტელეფონი მაქვს, ეს კიდე კატასტროფულად იღებს ეხლა რომელიც, მაგრამ მეორეც მინდა რომ ასეთი იყოს, ან 171. გაჩნია როდის ვიყიდი. აი ასე ჩემო ძვირფასებო, თან სწრაფად გავვარდი და ვიყიდე, იმიტომ რომ ბლოგერს რომ ტელეფონი არ უარგოდეს, ნუ არ შეიძლება. არ შეიძლება, აი დანაშაული. აი ასე, ვიღებ მილოცვებს, მადლობა ყველას, ვისაც გულით გაგიხარდათ და კოცნით გეხვევით და დროებით გემშვიდობებით. დავაიგეთ და გამოიწერეთ არხი, მიყვარხართ ძალიან. პაკა.